დაწებასთან ერთად თბილისური ღამის ცხოვრება ნელ-ნელა შავი ზღვის სანაპიროზე ინაცვლებს. სწორედ ამიტომ პოზიტივი ღამის ცხოვრება ამჯერად ბათუმიდან მოგესალმებათ. სექტორი 26 ბათუმურ გართობასთან ასოცირდება, როგორც ბათუმანებისათვის, ასევე აქ ჩამოსული სტუმრებისათვის. ჩვენი გაჩერების ადგილი დღეს სწორედ ეს კლუბია, სადაც რეზა და ბავშვების საღამოა. მაყოფილი ვარ ძალიან, იმიტომ რომ დღეს ვიგრძენი, რომ ღამის ცხოვრება ბათუმში დაიწყო უკვე და მოხდილია ყველაფერი და მოდით სექტორში, კარგია. მოგეუბნები, უკეთესის მომავალია, ძალიან ცოტათი ვარ გადარჩენილი. ამ ძალიან მაგარი საღამოს შემდეგ პოზიტივი ღამის ცხოვრება შავი ზღვისპირეთის სეზონს გახსნილად აცხადებს.